Pianisti, რომელიც მუსიკას და საკრავ ინსტრუმენტებს მინიან ქარზე მუშაობას უთავსებს. ეკატერინე სოსელია უკვე 3 წელია, რაც მინიან ქრისგან ნივთებს, დაძველებული ნივთებისგან კი სუვენირებს ამზადებს. ხელოვანის საქმიანობაზე თინა თინჭკუასელი ამბობთ. Pianistis tkmit dasakhuli miznebis sisruleshi moqvanasa da profesiashi srulqopilebisatvis mtavari qoveldghiuri shroma. Tbilisi saxmtsipo konservatoriis dasrulebis shemdeg akhalgazrda musikosi tavis gamotsdilebas Batumi Zakharia Paliashvili samusiko skolis akhsazrdelebs uziarebs. Bevri dro unda miuzqna shen saqvarel sakmes ro daikhveto upro metat ganvitarde shen sakmeshi. Da მიაღწიო მიზანს, აი რაც არის, ვთქვათ, სრულყოფილება კონკრეტულ საქმიანობაში. Ну, ეს თავისთავად, ეხლა სრულყოფილი, აი ზედმიწევნით სრულყოფილი ადამიანები პროფესიაში უკვე გენიოსები არიან და მაგრამ შეგვიძლია ჩვენი პროფესია დაუხვეწოთ შრომით. აი, თავი არის შრომა. ეკატერინე სოსელია ამბობს, რომ მუსიკა გემოვნების და ნებისყოფის ჩამოყალიბებას უწყობს ხელს. მოხარულია, რომ წინა წლებთან შედარებით საკრავი ინსტრუმენტებისადმი დაინტერესება მოზარდებში გაიზარდა. Ამ საქმის მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა და თქვათ ეს ძალიან ცუდი იყო. საერთოდ საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ მუსიკა და საერთოდ ხელოვნება ინტელექტის ამაღლებას უწყობს ხელს, ზოგადი ინტელექტის ამაღლებას და დამოკიდებულებას ხელოვნების მიმართ. საერთოდ ახმაში, აი ხატრული ნაწარმოების ახმაში, ნახატის თუ მუსიკალური ნაწარმოების ახმაში და ეს მუსიკალური სკოლა თვითონ ნამდვილად აუცილებელია, რომ ბავშვმა გაიაროს რაღაც ეტაპი მაინც. სამკაულების და სხვა გამოყენებითი ნივთების დამზადება პიანისტის დამატებითი საქმიანობაა. პროფესიას ბათუმის სამხატვრო სასწავლებელში დაეუფლა, რაშიც ხატვისადმი სიყვარულიც დაეხმარა. ეკატერინე სოსელია ბავშვობიდან ხატავს. ბავშვობიდან ხატავდი და ყოველთვის მინდოდა, აი ბავშვობიდან მინდოდა, რომ აი მქონოდა სამხატვრობასთან შეხება. უკვე როცა წამოვიზარდე და აი მინაქრის შესახებ გავიგე, რომ ჩვენს ისტორიაში არსებობდა აი ასეთი უდიდესი ხელოვნება ქართულ ისტორიაში, ძალიან დამაინტერესა. 3 წელია რაც მინანქარზე მუშაობს. მისი ხელნაკეთი ნივთები არაერთ გამოფენაზეც მოხვდა. მინანქარში შესრულებული პირველი ნამუშევარი სპილენძის მასალაზე გამოსახული ქუჩის პეიზაჟია. სწავლის პერიოდში შევასრულე, აი ეს არის სპილენძზე დამზადებული მინანქარის პილენძის ტიხრებით. შევიძინე ინსტრუმენტები, აი ეს ღუმელი რის თუ აუცილებლად ყველა ინსტრუმენტი უნდა გქონდეს, რომ მუშაობის პროცესში არ დაუბრკოლდეთ. ფერები და უკვე დავიწყე დამოუკიდებლად მუშაობა. უკვე 3 წელია რაც დამოუკიდებლად ვაკეთებ ნაკეთობებს. თავისთავად ეხა პირველი ნაკეთობები და ეხა ნდელი ნაკეთობები ერთმანეთისგან განსხვავდება და იხვეწება. Да, მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს პროფესია, მეორე პროფესიათ შევიძინე. ბათუმელი ახალგაზრდა ქალი თავისუფალ დროს უქმად არ კარგავს. ის დაძველებული და გამოუსადეგარი ნივთებისგან სუვენირებსაც ამზადებს.